მეუბნებო დილა მშვიდობის. ერთ-ერთი მაყურებლის თხოვნა იყო, რომ გამეკეთებინა ესეთი გაშლა, გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე. კი ბატონო, გავაკეთოთ სამ ვარიანტზე, გოგონებო, მოკლედ. გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე, ვინც თქვენ მიერ იქნება ჩაფიქრებული. აბა გოგოებო, მოიმარჯვეთ ფინჯანი ყავა და ჩავუჯდეთ, ჩემო ლამაზებო, ჩემო კარგებო. გავაკეთოთ სამ ვარიანტად, გოგონებო. გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. იმედია ჩანს ყველა. ესე გამოვუწევ. პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ გოგონებო სამივეში. გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. მგონი საკმარისია, დავიწყოთ პირველი ვარიანტით. მოკლე გაშლა იქნება გოგონებო. გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე. პირველ ვარიანტში გამოვა გოგონებო, შეხვედრაც უნდა. ძალიან სწრაფად იქნება, დაგიკავშირდებათ, შესაძლებელია დაგირეკოთ. გამოვა კონტაქტზე აუცილებლად. ეს იყო პირველი ვარიანტი გოგონებო. მეორე ვარიანტი. გამოვა თუ არა ადამიანი კონტაქტზე, თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. გამოვა თუ არა თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი კონტაქტზე. გოგონებო, დიდ მადლობას გიხდით, ვინც იწერთ არხს, ვინც მილაიქებთ. პირადი გაშლებისთვის მომწერეთ Facebook-ის გვერდზე, მაქვს მითითებული ვიდეოების აღწერის ზემოთ ჩემი ლინკი და შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და ვისაც პირადი გაშლები უნდა დამირეკოთ ან მომწეროთ გოგონებო და გავაკეთოთ პირადი გაშლა. მეორე ვარიანტი, გამოვა თუ არა კონტაქტზე ადამიანი. მეორე ვარიანტში არ გამოვა კონტაქტზე გოგონებო, აქ აშკარად ჩანს, ჯერ ფიქრობს და არ გამოვა კონტაქტზე. რაღაცისგან თავს იკავებს ჯერჯერობით, რაღაც დასრულებული სიტუაციის გამო და ეხლა არ უნდა ისევ კონტაქტში შემოსვლა. ფიქრობს ჯერჯერობით. მეორეში არ ჩანს გოგონებო კონტაქტში გამოსვლა. მესამე გოგონებო, აბა ეს ჩაიფიქრეთ. გამოვა თუ არა თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი კონტაქტზე. აბა ვნახოთ გოგონებო, მესამე ვარიანტი, გამოვა თუ არა თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი უახლოესი ერთი თვის განმავლობაში კონტაქტზე. მესამე ვარიანტი გოგონებო. აბა ვნახოთ. გამოვა გოგონებო, არ ჩქარობს, მაგრამ გამოვა კონტაქტზე. აქ თქვენთან საუბარი უნდა აშკარად, ეხლა შესაძლებელია იყოს დისტანციურად, ან ის იყოს სხვა ქვეყანაში. თუმცა აქ აპირებს იგი კომუნიკაციაზე გამოსვლას და აშკარად უნდა თქვენთან საუბარი, რაღაცეებზე ბევრი სალაპარაკო აქვს. ასევე აქვს გრძნობებიც, ჩანს აშკარად გოგონებო. მოკლედ, მესამე ვარიანტში გამოვა კონტაქტზე. პირველსა და მესამე ვარიანტში თქვენ მიერ ჩაფიქრებული ადამიანი გამოვა კონტაქტზე. გოგონებო, თუ რეზონირდება, დამილაიქეთ, გამოიწერეთ არხი და პირადი გაშლებისთვის მომმართეთ, ზემოთ აღწერილობაში არის Facebook-ის ლინკი და შეგიძლიათ იქ მომწეროთ. დიდი მადლობა გოგონებო, აბა დროებით.